მეგობრო, საზოგადოებაში ძალადობა უფრო ღრმადა ფესგადგმული, ვიდრე მხოლოდ ძალადობა ქალთა მიმართ. მაგრამ ის ფაქტები, რაც უკანასკნელ პერიოდში მოხდა, რამაც უნდა გამოგვაფხიზლოს, რამაც უნდა დაგვაწყებინოს დიალოგი და საუბარი და მოგვაძებრინოს გამოსავალი, მოგაძებრინოს ამ პრობლემების გადაჭრის გზები, არის იმდენად მნიშვნელოვანი, რომ საზოგადოების ყველა ღირსეული, აქტიური წევრი უნდა მოვიდეს 25-ში ამ აქციაზე და ეს ღონისძიება არ უნდა იყოს მხოლოდ აქცია, მხოლოდ ერთჯერადი, ერთ დღეს გამოხატული გულის ტკივილი, არამედ ერთად შეკრება იმისათვის, რომ ვიპოვოთ გამოსავალი, ვიპოვოთ აგრესიის, დაგუბებული აგრესიის დამარცხების გზები.